ჩები სახლში მარტო პირველი ნაწილი. მონაწილეობენ ნიკა ბილანიშვილი, ნუცა სეხნიაშვილი და მარიამ ვაზაგაშვილი. აუ ეს კომორან, ცუცინა. აი დინა. ახლა აქეთ და David is Вау! Давай, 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 давай. Можешь ещё раз на
გამწავწავაფიდან. ბავშვი სახში გონიბერები, როგორც ვიცოდი ბავშვებო, გამოდით ახლა როზე ხე გამოდით მოხდა არ ვაიცით. გამოდით ჩავარდა თავში. გაიქცე, არ გაიქცე ბავშვი, გამოდით როზე ბავშვებო. ვაა, რა მაგარია ბავშვი, სახი არია მარტო. არ მოგეკარო. მოგეკარო. არ მოგეკარო, არ მოგეკარო. არ გამეთო და არ მოგეკარო. აი ბავშვი, რა სწამი ხარ ბავშვი?